მადლობა. მადლობა ჰიუნდაის და სცენაზე ვთხოვ სამშენებლო კომპანია რედკოს წარმომადგენელს ბექა ჩხაიძეს. ხო, ბექა? რამხელა გასაღებია. რამხელა გასაღებია. აჰა. მოგესალმებით. სამშენებლო კომპანია რედკოს სახელით გისურვებ წარმატებას ირა ცხოვრებაში, ასევე დიდ სცენაზე. რაც შეეხება ჩვენს კომპანიას, ჩვენ ვაშენებთ სასტუმროს ტიპის აპარტ-ოტელებს გუდაურში და ბაკურიანში. ო, რა მაგარია. დავიწყეთ თბილისში მრავალფუნქციური 17 სართულიანი სახლის მშენებლობა, კერძოდ ზიურში. და ჩვენი კომპანიის გადაწყვეტილებით დღევანდელი X ფაქტორის გამარჯვებულს გუდაურში, კერძოდ ნიუ გუდაურში აპარტ-ოტელში გადაეცემა ბინის გასაღები. არაჩვეულებრივი პრიზია. უზარმაზარი გასაღები არაჩვეულებრივი ბინისთვის. მადლობა რედკოს. სცენაზე კი ვთხოვთ ჩვენ გენერალური მოვიდა გეგა. მელა შემოვიდე, ჩავიხედო. მე მინდა გალტონ ნინოსთან ერთად დავაჯილდოო ჩვენი გამარჯვებული და აქვე ძალიან დიდი მადლობა მაგთის, რომელმაც შესაძლებელი გახადა ყველაფერი ეს რუსთავიორთან ერთად. მადლობა, რომ ჩვენს გვერდით იყავით. და გამარჯვებული არის შემოსულია 91350 ზარი და ამ ხმების 67% მიიღო ერთმა მონაწილემ. ვაუ! ეს ერთი მონაწილე და გამარჯვებული გახდა თორნიკე ყიფიანი. გამარჯვებული! იდი! ბრავო თამთა! ბრავო ყიფო, ბრავო თამთა, ბრავო ყველას მეტოქე. X ფაქტორის პირველი სეზონის გამარჯვებული თორნიკე ყიფიანი! რა ვიცი, ყველა პიროდა სამბოჩი. ესე, ჩვენ ზუსტად არა, ძალიან მალე დაგიბრუნდებით. ანუ სასტუმროს ტიპის არ უკვე. თორნიკეს კიდევ ერთხელ მიულოცოთ ახალი სახლი, რა თქმა უნდა, დიდ სცენაზე. სახლი გუდაურში გონდოლებთან ახლოს. თანახმად შეგიძლიათ ვთქვათ, რომ თქვენი სახლის გარეშე. სამშენებლო კომპანია რედკო გადავეცით ბინა X ფაქტორის გამარჯვებულს თორნიკე ყიფიანს. ულოცავთ თორნიკეს აი ამ ბინას, რომელიც მდებარეობს ახალ გუდაურში გონდოლებთან ახლოს, რომელსაც ჰქვია აპარტ-ოტელ ნიუ გუდაური. ძალიან ბედნიერი ვარ, მართლა ძალიან მაგარ ადგილას, ძალიან კარგი ბინა გადმომცა რედკოს, რისთვისაც კიდევ ერთხელ ძალიან დიდ მადლობას უხდი და ყველა იმ ადამიანებს, ვინც ეს შესანიშნავი პრიზი დააწესა და იმ ხალხს, ვინც ეს ყველაფერი მომაგებინა.